გაკეთებს პირდაპირ ეთერში გთავაზობთ განცხადებას. კი, მადლობა, მოგესალმებით. პირველში მე მინდა ყველას მადლობა გადაგიხადოთ მოგზაურობისთვის. ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი საქმე გავაკეთეთ, რომელიც ჭირდებოდა ჩვენს ქვეყანას და ჩვენს ხალხს. Ეს არის ულტრათანამედროვე წამლის ხარისხის ლაბორატორია, რომელიც ქვეყანაში არსებობდა, მაგრამ არ იყო ასეთი დონის და ასეთი თანამედროვე, ასე ვთქვათ. Და ჩვენ დაახლოებით 11 მილიონ ლარის ინვესტიცია გამოხორციელეთ და ქვეყანას დღეს შეიძლება ითქვას, რომ აქვს სრულყოფილი წამლის ხარისხის ლაბორატორია. ეხლა რატომ არის მნიშვნელოვანი ეს ლაბორატორია? Მე მინდა კიდევ ერთხელ განმარტო ჩვენი მოქალაქეებისთვის. ისიც რომ ჩვენი მთავარი პრიორიტეტი არის ჩვენს მოქალაქეების ზრუნვა. Ჩვენ დავიწყეთ შარშან და უფრო ადრეც წამლის ხარისხის გაკონტროლება. მოგესალმებით კარგად, ხო? ასე ვიცით, რომ ჩვენ შემოვიღეთ სტანდარტები და ქვეყანაში მხოლოდ GMP სტანდარტის წამლები შემოდის. ანუ ხარისხიანი წამლები შემოდის ქვეყანაში. მაგრამ რა თქმა უნდა, ეს არის საკმარისი, ამას შედება ყოველ დღიური თუ არა სისტემატიური კონტროლი სახელმწიფოს მხრიდან. სწორედ ამ მიზნით შეიქმნა ეს ლაბორატორია და მოხდება შემოწმება ყველა იმ წამლის, რა თქმა უნდა, შერჩევით, რომელიც დღეს ბაზარზე არის ხელმისაწვდომი ჩვენი მოქალაქეებისთვის. რომ ჩვენი თავი ამოცანა არის, რომ ჩვენ მოქალაქეებმა როცა დაჭირდებათ, მიიღონ ხარისხიანი წამალი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ასევე ვიტყოდი კიდევ ერთხელ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენი გადაწყვეტილებები, რომელიც შედეგადაც კიდევ უფრო მრავალფეროვანი გახდა. წამლების შემოტანა მოხდა, დივერსიფიკაცია, ასე ვთქვათ. შემოვიდა ხარისხიანი GMP სტანდარტის წამლები თურქეთიდან, სხვა ქვეყნებიდანაც, რამაც 60-70%-ით გაიაფა წამლებზე ფასები. Და ჩვენ მოქალაქეებმა 200 მილიონ ლარი დაზოგეს აი ამ ერთი ღონისძიებით. და იცით, რომ ასევე რეფერენდულ ფასები დავაწესეთ, იმის გადასაზღვევად, რომ ვიღაც მანიპულატორებმა, სპეკულიანტებმა, ამის არაერთ ფაქტი გამოიკვეთა, მაგალითად PSP-ს ერთ-ერთმა ერთ-ერთი შემთხვევა იყო, PSP-ს აქტიაქებში გახსოვთ, რომ ამის თავი საჯარო ინფორმაციას გავრცელდა ონკოლოგიური პაციენტებისთვის მედიკამენტზე ფასი გაზარდეს 300%-ით. ამაზე სახელმწიფომ სასწრაფოდ მოახდინა რეაგირება სამინისტრომ და ჩვენ ახკვეთეთ ეს ფაქტი და დაკორექტეთ და დაუყოვნებლივ ეს, რა თქმა უნდა, ძალიან ცუდი გადაწყვეტილება. აი ამ ყველაფრის საკონტროლებლად, რა თქმა უნდა, ჩვენ გვჭირდება თანამედროვე ლაბორატორიაც, ფასების კონტროლიც და უფრო მეტი მონიტორინგი. ეხლა მე მინდა გთხოვოთ ყველას კითხვას გავცემ პასუხს, მაგრამ რეგრი გობით. ბატონო, ჩვენ მოსკოვის გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით. ვიცი რომ ბევრი შეკითხვები გაქვთ და მზადდებარ. კითხოთ, როგორი არის მთავრობის მეთაურის პოზიცია მოსკოვის გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით საიზო რეჟიმისა და პირდაპირ ფრენების აკრძალვის გაუქმებასთან დაკავშირებით? მადლობა შეკითხვისთვის. ეხლა მე მინდა ჩვენს ხალხს კიდევ ერთხელ შევახსენო და განუმარტო ქრონოლოგიურად თუ როგორ მოვედით დღემდე. დავიწყებ უვიზო რეჟიმით. ესე იგი, რუსეთ ფედერაციის გადაწყვეტილების შესაბამისად, ჩვენს მოქალაქეებს აღარ დაშჭირდებათ ვიზები, რომ წავიდნენ რუსეთში. ჩვენ არაერთხელ გვითხოვს და ყველამ იცით, ეს არის ფაქტი, რომ ჩვენ 1 მილიონი ეთნიკური ქართველი, ჩვენი თანამემამულე ყავს რუსეთში, მათ აქ ყავთ ოჯახის წევრები, ნათესავები, ახლობლები და რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ გაადვილდეს მოძრაობაც, მათი მიმოსვლა, მათი ახლობლების ჩასვლა და ასე შემდეგ. ეს არის რა თქმა უნდა დადებითი ფაქტი და დადებითი გადაწყვეტილება. ეხლა რა შეიძლება ზოგადად უვიზო მიმოსვლას? მე მინდა შევახსენო ჩვენს საზოგადოებას და თქვენ ყველას, იცით ალბათ, რომ ჩვენს ხელისუფლება ჩვენამდე ბატონი სააკაშვილი იყო მაშინ პრეზიდენტი, ცალმხრივად ის რომ არ მოუთხოვე მას არაფერი საერთოდ რუსეთისგან, არც მოლაპარაკება გამართულა არაფერი, ომის შემდეგ, აგვისტოს ომის შემდეგ, მეგობრებო, როცა 20% ტერიტორიებს დაუკარგეთ და რუსეთმა ბაზები ააშენა, ამის შემდეგ გამოვიდა წინა ხელისუფლება და სამხრივად გააუქმა საიზო რეჟიმი. თავარი ასე უნდა შეგახსენოთ. გახსოვთ, რომ პირადად ხვდებოდა რუს ტურისტებს.
ასევე გასვათ ცნობილი გამონათქვამები, რომ რა მნიშვნელობა ჰქონდა საიდან შემოვიდა ინვესტიციები და ეს ყველაფერი ხდება ომის შემდეგ. ნაცვლად იმისა, რომ რაღაცა გონივრული სახელმწიფო პოლიტიკა გამოეჩინათ და პოზიცია გამოეჩინათ, სანაცვლოდ რაღაც მინიმუმ უვიზო რეჟიმი მაინც მოეთხოვათ, ხო? ასე ერთპიროვნულად ყოველგვარი რაიმე პირობების გარეშე მოხსნეს სავიზო რეჟიმი. ეს ფაქტი მინდა რომ შევახსნას გოდებას, ხო? ეხლა კითხვას ალბათ დამისვამთ, თუ რომელიმე ეგრეთ წოდებულ ასოცირებულ ქვეყანას, უკრაინას, მოლდოვას, აქვს უვიზო რეჟიმი რუსეთთან. აქვს, მეგობრებო. ჩვენამდე ქონდა უკრაინასაც და მოლდოვასაც, დღესაც აქვს, მოლდოვას დღესაც აქვს უვიზო რეჟიმი რუსეთთან. გესმით? ასევე შეგახსენებთ, რომ მოლდოვა არის დსთ-ს წევრი. დსთ-ს წევრი. ეხლა რატომ გავაკეთე ასეთი ვრცელი კომენტარი? მე მინდა ყველას უთხრა, რომ ეს, რა თქმა უნდა, ჰუმანიტარული თვალსაზრისით ძალიან დადებითი, მისასალმებელი გადაწყვეტილება იყო და არის. ყველაფერი, რაც ჩვენს მოქალაქეებს, ყველაფერი და ყველა გადაწყვეტილება, რაც ჩვენს მოქალაქეებს გაუადვილებს, გაუმარტივებს ცხოვრებას, გადაადგილებას, ბიზნესის კეთებას, რა თქმა უნდა, არის დადებითი და მისასალმებელი. ეხლა რაც შეეხება ფრენებს, პოლიტიკური გავლენა, ეხლა ფრენებს მინდა კი ბატონო ყველაფერზე გაცემ პასუხს. ესე იგი, რუსეთთან პირდაპირ ავია მიმოსვლა მე რამდენიმე ქვეყანას, მსხვილ ქვეყანას, დიდ ქვეყანას დაგიცაჩილებთ. ჩინეთი, ეს სახელმწიფო, თურქეთი, რომელიც არის ჩვენი მეგობარი, მეზობელი ქვეყანა და უზარმაზარი სახელმწიფო დიდი ეკონომიკით, ნატოს წევრი ქვეყანა და ქვეყანა, რომელსაც გააჩნია უკვე ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი. ემირატები, ისრაელი, რომელიც არის ამერიკის, მე ალბათ არ გადავაჭერ თუ ვიტყვი, რომ ერთ-ერთი ნომერ პირველი სტრატეგიული პარტნიორი და ჩემთვის მართლაც მისაბაძი ქვეყანა არის ისრაელი, ძალიან ბევრი მიმართულებით, იმიტომ რომ ისინი ყოველთვის საკუთარ ეროვნულ პოლიტიკას მიხვებენ, ახორციელებენ ყველა სახელმწიფოსთან მიმართებაში, და სამეზობლოში აზერბაიჯანი, სომხეთი. აღარ გავაგრძელებ. ყველა ამ ქვეყანას დღეს აქვს რუსეთთან პირდაპირ მიმოსვლა. არასანქცირებული თვითმფრინავებით. ხაზგასმით მინდა აღნიშნო. არასანქცირებული თვითმფრინავებით. მე ვინმე შეესთუმაში არ შეიყვანოს ჩვენს საზოგადოებას. ეხლა ვინაიდან ფრენები ჩვენთან, ჩვენ შემთხვევაში შეწყვეტილი იყო 19 წლიდან, ცნობილი მოვლენები რაც მოხდა, ხო? მაგის შემდეგ ჩვენ არ გვეუქმებია ფრენები, ეს რუსეთს გადაწყვეტილება, და მას შემდეგ ფრენები აღარ ხორციელდება. ბუნებრივია, ჩვენი თანამოქალაქეები, ეხლა მე გიყვებით ფაქტებს უკვე, როგორ მოგზაურობდნენ საქართველოში. ამ ბელორუსიის გავლით, ან სომხეთის, აზერბაიჯანის, თურქეთის, უწევდათ საათობით ლოდინი და რაც თავარია, ორჯერ, სამჯერ მეტის გადახდა ბილეთში. ეს არის უზარმაზარი დისკომფორტი ერთი და უფრო დიდი ხარჯი. ამას გარდა ჩვენ იცით, რომ რუსეთთან გვაქვს სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობები. ეს ჩვენი ხელისუფლების დამსახურებაა, რომ რუსეთთან აღდგა ვაჭრობაც, ამაზე ამისკენ მიისწრაფოდა წინა ხელისუფლება და ყველაფერს აკეთებდნენ, პირადად ხვდებოდ რუს ტურისტებს ყოფილი პრეზიდენტ სააკაშვილი, და აღარ გავაგრძელებ, აღარ დაკვირდით ამ დეტალებს, ყველამ ყველაფერი კარგად ვიცით. ამიტომაც, როცა ეს გადაწყვეტილება იქნა ცნობილი ჩვენთვის გუშინ, და მანამდე ბევრი განსხვავება მოგვისმენია, მაგრამ ამას მომდევნო არ მოხოლია, ჩვენ ბუნებრივად ჩვენ გუნდი შეგნით ქონდა მსჯელობა ეს ყველაფერი გავაანალიზეთ და ვთქვით, რომ ფრენები, მით უმეტეს არასანქცირებული თვითმფრინავებით, არის ძალიან მარტივად რომ აღვხსნათ სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების შემადგენელი ნაწილი. ერთი მცირე კომპონენტი და დეტალი. არამთავარი. ჩვენი ვაჭრობა რუსეთთან არის დაახლოებით 1 მილიარდი დოლარი. მაქსიმუმ სუძახი. დავამრგვალოთ. ეხლა რა ხდება ევროპის შემთხვევაში? მე დღეს მოვისმინე ერთ-ერთი განცხადება რგავშირის წარმომადგენლის და მინდა ჩვენ საზოგადოებას აუხსნა. რასაც ევროკავშირი 4 დღეში ვაჭრობს რუსეთთან, ჩვენ, ჩვენი ქვეყანა ვაჭრობს მთელი წლის განმავლობაში. გესმით? ესე იგი, ევროკავშირი, რომ არ მოიწონეს ეს ფრენები და ეს ვაჭრობა და ეკონომიკა რუსეთთან, ვაჭრობს
დღემდე რუსეთთან და რასაც ჩვენ ვაჭრობთ 4 დღეში უგაცრავად რასაც ევროკავშირი ვაჭრობს 4 დღეში ის ჩვენ ვაჭრობთ 1 წელიწადში შარშან აბა თუ ის ის ჩვენ საზოგადოების ნაწილმა რამდენი იყო რამდენი შეადგინა საავჭრო ბრუნვა 260 მილიარდი დოლარი თითქმის 300 მილიარდი დოლარი შეუვიდა რუსეთ შარშან გაგანია ომის დროს ბიუჯეტ შემოსავლების სახით სუბტა შემოსავლების სახით საიდან ევროკავშირისგან ჩვენ პატარა ქვეყანა ასეთი ამდენი გამოწვევებით 20% არის ოკუპირებული და რუსის ჯარები გვიდგა აქ ასეთი ჯერ კიდევ პრობლემები გვაქვს რაც დაინგრა ეს საბჭოთა კავშირი და მას შემდეგ უამრავი ომი და უბედურება გადავიტანეთ სამოქალაქო ომები ომები შიგნით ხახმა ვეღარ ამოისმოთ ეს არის ერთადერთი მშვიდობიანი პერიოდი მას შემდეგ რაც ჩვენ აღვიდგინეთ დამოუკიდებლობა და ჩვენ 2012 წლიდან მოყოლებული ვახორციელებთ ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი ხალხისთვის საჭირო ეროვნულ ინტერესებს და პოლიტიკას ეს არის სტრატეგიული მოთმინების გონივრული და პრაგმატული პოლიტიკა რომლის საბოლოო მიზანი არის ჩვენი ქვეყნის გაერთიანება აი ეს პოლიტიკა მეგობრებო სტრატეგიული მოთმინების გონივრული და პრაგმატული პოლიტიკა მიგვიყვანს ქვეყნის გაერთიანებას ეს არის ჩემი თქვენი მე მჯერა ყოველას მიზანი და უცნაური ეხლა რაც შეეხება ფრენებს ჩვენ ნახეთ რომ კომპანიებმა გამოთქვეს სურვილი რომ არ დაიწყონ განახორციელონ ფრენები ჩვენი პოზიცია არის ასახა რომ რა თქმა უნდა არასანქცირებული თვითმფრინავებით არ შესრულდება ფრენები არ განხორციელდება სანქცირებული თვითმფრინავებით სანქცირებული თვითმფრინავებით ეს მხოლოდ მოხდება არასანქცირებული კომპანიებით და თვითმფრინავებით ამაში მე მგონი არავითარი პრობლემა არ არის მე მაგალითად ჩამოგვიტყვით ისრაელი თურქეთი ჩინეთი ემირატები და ასე შემდეგ აღარ გავაგრძელებ მე მაგალითად როცა მე აზერბაიჯანში ვიყავი იქ ჩვენ მეგობარმა პრეზიდენტმა ალიევმა მითხრა რომ 130 რეისი სრულდება ჩამოვარდა ეკონომიკას ვაჭრობაზე და 130 რეისი სრულდება კვირაში ისრაელში 100 მეტი რეისი და ასე შემდეგ ასე რომ ყოველგვარ დაძაბვის გარეშე მეგობრებო მინდა ჩვენი მეგობრებიც ევროპაში და ყველგან ნამდვილი მეგობრები დავამშვიდო დავაწყნარო ეს არის ეკონომიკური სავაჭრო ურთიერთობები ჩვენ თავიდანვე ვთქვით მას შემდეგ რაც დაიწყო ომი უკრაინაში ეს უბედურება რომ ჩვენ რუსეთთან მიმართებაში რუსეთს არ დაუწესებთ ეკონომიკურ სანქციებს იმიტომ რომ ამით საკუთარ მოქალაქეებს ჩავაგდებთ დიდ პრობლემებში და საკუთარ ბიზნეს დავაზარალებთ ეს უგუნური გადაწყვეტილება გავიკეთებინა ჩვენ რაღაცა გამომხდარიყავი დაგვეწყო სანქციების დაწესება და ამავდროულად ამით რუსეთის ეკონომიკას ვერაფერს ვერ დავაკრებით აი წილი რუსეთის ვაჭრობაში ჩვენი ვაჭრობის არის 0.3% 0.3% ჩვენ რა უნდა დავაზიანოთ ახლა ამ სანქციებით და ეკონომიკური რაღაც შეზღუდვების დაწესებით ამიტომ თქვით რომ გავმიჯნეთ თქვით რომ ფინანსურ სანქციებს რაც შეეხება სანქცირებული კომპანიები სანქცირებული ინდივიდები ვერ ისარგებლებენ ჩვენი ქვეყნის ტერიტორიით ამის არც ერთი ფაქტი არ დაფიქსირებულა ომის დაწყების შემდეგ რაც შეეხება ვაჭრობის ეკონომიკას ეს ჩვენს ინტერესებს შედის და კეთილინებობს ყველამ და მათ შორის ჩვენ მეგობრებმა პირველ რიგში და აი ამ ფაქტს გაგებით მოეკიდონ თუ ნამდვილად ისინი არიან ჩვენი მეგობრები და თუ მართლაც ასე თქვა სხვას რაღაც სხვა განზრახო და სხვა მიზანი არ აქვს ეხლა რაც შეეხება კიდევ ერთს ვიტყვი თუ შეიძლება თავარი გვავიწყდება ჩვენ და სამწუხაროდ არ მესმის არც ეთერებში საზოგადოებაში არ ისმის კითხვა აი პირველი ვიყავით ჩვენ 2008 წელს როცა ომი მოხდა უბედურება რუსეთთან იყო მომაკვდინებელი ძალიან ძიმე ომი დავკარგეთ შედეგად კოდორი 100 მეტი სოფელი და ოკუპირებული არის ჩვენი ძირძორი ტერიტორია ვინმეს კითხვა უჩდება რატომ არ დაიწყეს ან ჩვენმა დასავლურ პარტნიორებმა ან ჩვენმა ხელისუფლებამ სხვას რატომ უნდა მოგვიყო პასუხი ჩვენმა ხელისუფლებამ იმ დროს რატომ არ დაიწყო კამპანია სანქციების დაწესების პოლიტიკის გადახედვის შესახებ ვინმეს რამე სანქციები დაუწესეს რუსეთს ნული ეხლა მე მინდა კიდევ ერთი მთავარი ფაქტი გითხრათ აგვისტოს ომის შემდეგ ამ ჩვენთან ახლობ დაინგრა ხალხი დაიღუპა დავკარგეთ ტერიტორიები არაფრის გადახედვა არ მოხდა არავისგან პოლიტიკა გაგრძელდა ისე როგორც იყო
და თუ გაინტერესებთ რამდენი რა ღირებულების საქონელი შეიძლება მაგალითად რუსეთისგან ევროკავშირმა 2.5 ტრილიონი დოლარის ღირებულების 2 ტრილიონ 500 მილიარდ დოლარის ღირებულების საქონელი შეიძლება ომის შემდეგ რა სანქციებზე იყო საუბარი ესე იგი ჩვენი ტერიტორია რომ არის ოკუპირებული დღეს და ომი რო ქონდა ამაზე არავინ არაფერი არ გააკეთა არ სანქციებს დააწესა ჩვენ ეს მოგვეთმინა მე ასევე მახსოვს 2019 წელს როცა ფრენები შეაჩერა რუსეთმა მაშინ გამოდიოდა ამერიკის ერთაშორისო მოვალეობის შემსრულებელი ევროკავშირი მაშინ გამოდიოდა მოუწოდებდა რუსეთს რომ აღადგინე ფრენებიო და დღეს მესმის ჩვენ თანაუზნოთ უკრაინას და უკრაინელებს ძალიან მინდა და ყველას გვინდა რომ ეს უბედურება დასრულდეს მალე და უკრაინაში რადგანაც არის ომი ეს უბედურება ამის გამო თუმცა ჩვენ უნდა ჩაუყვეთ გავნადგურდეთ ომი უნდა იყოს მეორე ფრონტი უნდა იყოს ჩვენი ქალაქები დაიბომბოს გასორდეს პოლიგონად გადაიქცეს და ჩვენ ხალხს არ უნდა მიეცეს ამოსუთქვის საშუალება ლოგიკა სად არის როცა მე ვეკითხები ჩვენს ევროპელ მეგობრებს ჩვენს დასავლურ მეგობრებს რომ ვეკითხები რომ აი ამას ჩვენ რომ თქვენ რომ მეუბნებით მე რომ შეწყვიტე ვაჭრობა ეკონომიკა ფრენები არ განაახლო თქვენ რატომ არ აკეთებთ ამას თქვენ რატომ არ აჩერებთ ვაჭრობას შარშან 300 მილიარდი რატომ მისცეს რუსეთს აი კითხვა მაქვს ძალიან მარტივი როგორც მოქალაქეს რომელსაც უნდა რომ ქვეყანა გახდეს ევროკავშირის წევრი ჩვენ რომ მოგაცრავთ ჩვენ რომ გვეუბნებიან რომ არიფრინოთ ვაჭრობა არ გინათ ამე დაიწყებენ ჯერ იტყვიან რომ არიფრინო პლატფორმები პრინცესა ვაჭრობა ეკონომიკა ტურისტები არ გვინდა მერე გვეტყვიან რომ ალბათ ტურისტები არ შემოვიდა აღარ მინდა გავაგრძელო მე მგონი ჩვენი ხალხი ყველაფერი ძალიან კარგად ხვდება ჩვენ გვინდა მშვიდობა ჩვენ გვინდა სტაბილურობა კეთილდღეობა და ჩვენი ქვეყნის გაერთიანება აი ეს არის მთავარი მიზანი ამ გზაზე ჩვენს ხალხს რა თქმა უნდა ძალიან ბევრი ცდილობა იქნება მაგრამ მე მჯერა რომ მერტის დახმარებით ჩვენ ამასაც მშვიდად გავივლით და გავიყვანთ ქვეყანას სამშვიდობოზე. ევროპელ სამშვიდობოზე თქვა რომ პროვოკაცია არის ის რაც რუსეთმა გააკეთა. თქვენი განცხადებიდან არ დაგვრჩა ასეთი შთაბეჭდილება რომ თქვენს პროვოკაციათ აღიქვამთ ამ გადაწყვეტილებას ვლადიმერ პუტინის და როგორ აღიქვამთ ეს კიდევ ერთხელ განგვიმარტეთ და მეორე თქვა რომ რუსეთის დაკრულზე არ უნდა ვიცეკოთ. ვის გულისხმობ საუბრობიშვილი როგორ ფიქრობთ? ქვეყნის პრეზიდენტო. ქვეყნის პრეზიდენტს ქავთან სალომე საქვს თავის პოზიცია. იგი არ წარმოადგენს აღმასრულებელ პოლიტიკას. აღმასრულებელ პოლიტიკას წარმოადგენ მე, მთავრობის მეთაური, ჩვენი მართველი პარტია, პარლამენტი და ჩვენ წარმართავთ ჩვენ ვახორციელებთ საშინაო საგარეო პოლიტიკას. ქავთან სალომის როგორც ნებისმიერ ჩვენს მოქალაქეს აქვს რა თქმა უნდა კონსტიტუციური უფლება რომ ნებისმიერ საგზე გამოთქვას საკუთარი მოსაზრება. მე ვწლად გიპასუხეთ რომ ყველაფერი რაც უმარტივებს გაუმჯობესებ ჩვენს მდგომარეობას ჩვენს მოქალაქეებს არის დადებითი და კარგი გადაწყვეტილება. აი ეს მინდა თქვა. ეს ფრაზა ჩვენ თამოყარი ერივართ, ერთი უძველესი ერივართ. ამას რომ ვიღაც არ ვიცი მინდა თქვა, არ უმისმინე, მაგრამ რუსეთის დაკრუზე ცეკვა და ასეთი რაღაცები. ეს არის ერის შეურაცხყოფა. და თქვენ უიმეორებთ ასეთ შეურაცხყოფელ გამონათქვამებს. ევროკავშირთან დაკავშირებით კელდეგნან მაგააკეთა დღეს განცხადება თქვა რომ უცნაურად ჩანს სისხლიანი რეჟიმისგან ფენებთან დაკავშირებული გადაწყვეტილება იმ ფონზე რასაც ისაკეთებს უკრაინაში რაც 15 წლის წინ გააკეთა საქართველოში და თქვა ისიც რომ 10000-ობით რუსი ტურისტის შემოსვლით უკვე აღშფოთებულია ქართველი არის და კიდევ უფრო მილიონობით მეტი ადამიანი შემოვა. როგორ შეაფასებთ ამ ეპიზოდს? ისიც რა არის, რაც ხდება დღეს უკრაინაში, თქვენ ახსენეთ სისხლის ზღვა, ჩვენთვის, ჩვენთან ეს უკვე მოხდა 2008 წელს. და როგორ არის, ქართველი კაცის სისხლი არ არის სისხლი და უკრაინის სისხლი სისხლია, ჩვენ ქართველებმა ბევრი სისხლი გავიღეთ. სამი ომი გადავიტანეთ, სამოქალაქო ომი. ნატოს მისიებში ვიყავით, ავღანეთში, ერაყში. ჩვენმა ბიჭებმა, გმირებმა სისხლი გაიღეს და შეწირეს. აი ამ მისრაფებას, მიზანს, იდეას და ასეულობით ჩვენი ჯარისკაცები დღეს მძიმედ დაჭრილი. ეს არ არის სისხლი და ამ შემთხვევაში მე კიდევ შემთხვევით არ მიყვანი ეს ფაქტი. წელს თქვი. აგვისტოს ომის შემდეგ 2.5 ტრილიონი დოლარი საქონელი იყიდა ევროკავშირმა რუსეთისგან. ამერიკას ვაჭრობა არ შეუჩერებია დღესაც. თქვენ შეგიძლიათ მონაცემები გამოითხოვოთ.
Șarșemnați cundat, și am țiresc vaciul, mă grăb, dresați vaciul, rusetă. În producție, bit, rați mat, erul nu intereseps, tă mat companie, și debat. De ce în ră arvart suverenul lui Sahel Țipu? Tu ce în hahi arvartu, ce în arguind dar se văd, dacă nu uitare, văd, dacă și dovad că te dovad. Logica are să se găune biaro. Es gaertiane, bai rugau și de NATO, tu ceva, fizicul, s-am făcut o confruntație și usetan, mi-a văzut, mi-a sam soplu, mi-a scargat. Da, birtul omis, s-a șrubă gheara, pe da, piri, realul visine și amuștevit. Am mi-a șrubă, trebuie să ubet gaz. Dacă eu nu ne-am ramit, ce nu au virit tot omii? Eu nu ne-am ciuni NATO, ele da, europele, mi-a gubrit. Ciuni tu, scartole, pa dar acolo nu ești. Agraime, rogația, omii, destabilizația, nici nu am să mi-a soplu, ce tu să vii dat. Mi-a cu ecnebi, cu ecnebi, aravin ar ce ai tu, ba, ciuni somșii, aravin. Aravin absolut. Și se unde dai hoțos. Ciuenic miri. Ce are riscat să vede? Ciuenic mucă la chip, da zian, da? Cuehana, da gada exces poligon. Am așa un arda ușuit. Miuhe da uat zalian beuri, vinzuri provocații, da-mi celul bebis. Destabilizăm Moscova bis. Amitom, mei gasa că mi-arum ismini, ca vătoni, degranis ganska, de magram, cu nici și neaștan, și îndeg minda ghipa suhot. Ciuen, guax, pretenzie da, amoțanoro, cauzilele trogurți, eronului, suverenului, tamuc de bili sahnț. Dar și zgudului suverenului tedit. Ai să arăt zalim nu am uitat, mem gera igiu, ca bătum de gnani, ce ni europeli megurbi, ce ni americani megurbi, cu elani, ai am ciuens, ca asta cu trebuie un gomare opas, ki de vârtel, cargă gai toale să ne ben, ce vă creme matan sau bar ki de vârtel, da gagebit mui ki de ben, ai am pact sorb ciuen, vaci robas de economica, arva cerept, i se ciueni sa cu tare, nu interesează de gaum dinare. Europa socialistă, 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 Vart arată eu rearme dam cu rebeli statul situat. Ce dam cu rebeli? Urați le erau pe dureva. Nu, dar gurzi că tot este să gătri. Es partia, es partia, es gaierte neba, nel nela transformir da. Da, ce unic zebi gai? Igi o ideologie urnațel și igi o mat politică și mat zganța de bebși, mat harda cera și nulim harda cera. Igi o rezoluție pentru migăți, migăți, Europa Parlament, sam marțul, da, usam marțul. Deci ce a guit Eresrum? Tu mi-ai ciuni partii, stau și domare. Patoni, vizine Ivan Ișuli. Problema s-ar mua, că scoia niște, sunt rumas cați, mă rumas, ai să ciui după mă uitană, da, cuia ca negadar cine. Da, cați rumas, ocupația mă uitană, cuia ca nas. Nu se jare și da, bruna, 80% ce abara, da, asta se ube dure, da, martă, cartul has, ați amat, da, gau, poate rudan, da, tangea. Turme, s-a res, usam acum. Aset, umzgausul, rezoluția, da, ucire, spari. Pidmana, ți-am. Uzdat, mă procent. Am partis. Mașin gata, piruele bizarre, dar m-am zgudat că bulii, ezerti. Mere mi ore. Și ați are sicuri, guaramia, ezerașuli, zarțuli, ca țirul numai, tel Europa. Ca u zarțu, pensionerii, ca zarțu. Ti se cu ezerașuli si țave. Tu chide ori tip actimi de mugi conut. Vini cu inițiatorii, aim anticarturi rezoluții. Cum ar și maxim? IPP. Al nu am națiunea zera obis partii. Vinți mașii roți sunt în mijlocul Europas. Istoriul gata cu toate, ce nu sunt nimeni ce bine, status, candidat status. Realurat, anti, sapiri spre rost, ați ne-am de gogan, ca de bas, ta rezoluția da ucire sfare. Cam și de bune, pentru că e ca în gauge, pare, din dinare, din dinare, treba. Igiveha, meți avedi, Americis, Republicului, Partiis și Crebaz. Un greci. Sipakze, să ați prezentat de Dadien, Americis, dar aveți congresmen e bil, țalien beuri, cam ucenii politico se. Da, dagmes, ce mi, munațele, orge, ori ganska de miuț, un estrom, rogur, gaube de turme, se ghid cu estru anti-LGBT, ragaț, praze, gamu i hneu, da, meronul, conservativ, conferințe și miuț. Gat, sraut, mi govore, bă. Cuen, vart, asetevi. Cuen, este tipul zagartului guinda. Aseti, halfi, vart, conservativuri, eronului, ojahuri paseului bebis damsuel. Da tu, mat amis gamu, unda tro, ce nagaru e cot, carga tipul. Țar mate va susurat. Asta e partii stau și domarem des. Can marta, cu ce în scoa,
partia ta guvernează, constatăți, dau acolo de, îi varse băs conservatorul gărtine, băs coi bizar se băbinda, scoa partia ta dau partii urde băs acolo, acasă ro macară pieri, arte mă gândit, mumcit da e situația, își se niamză de nici nu știți cu este anus, ce rugurșeile băs, șorți copelii, acolo este damu câte bule bă, tu partii urde băs, tu ragaț, colegii lui băs sau bari, cauți sau vrut, vila paracot, are da guvernere, a guvernit, amit băs cu miu rebeli, coela pieri, răz. Și urăți copelia, ce întuiți? Ce în Hahistuis? Te uiți să sunt de ce în Hahist, da ce a gura, da, să te dăm cât de boliba. Ce în acer, at mugat mi-u zvaut mat, coelas. Ai să unei poți ce în pascui. Am din viața ubre, n-a chiar să da grăbit. Detaliul urat ganmarte cu el a fi. Dacă cu el meu bune bitor, este că pactul de erta de erti, turme miza zic opila, dar cu el meu bune argauze. Arasur interpretație via. Arasur interpretație via. Mic tot, tu halx, mi-a tot tot sim martele. Deci nu e nici fost, șeful tot pe tine. Rudis, ara. Mai stai și tu mai buli, ho, e scadat. Din armii n-a fost salien din Ihani. Orța ze medic. S-a telefonat comunicații, te-a țar și vitea cu el. Milosul. Mic zalaut? Este care subiecturi, cu inițiatorul Zalian Beori, a se tocat cu leva tarde, cu ocazia și mă rasa bulo, cu leva biaris, mai ins arciunibi. Mem Gerarom, ce un kideu prometi un nagau ca tot, ce un kideu meti un nagau ca tot, ce un scaus, ce un cuiocanas, cuiocanul de gada u arciunut, mi-e govorit. Ce un kideu verhudevi, tam a ajuta și romanii țari ce miliam, upasul zgheblu, ne upași stebi zgan, radicale bi zgan, dar sam cu harut, cu un imedia țari ce artul, la orul iaris. Ai am politicas, Vă uiți de ba, iz gamuțul, romeșit, helim sopului ariz dres. Cu ecana, e Ucraina, e ingreva, 80% ariz ocupi rebul, poligon tai gadac seul. Da, ara vinaris rodis, dar strudeva e somn. Deci eu n-am dros, turme, vigațe, e zdivo binuac, provocație muac con, destabilizație muac con. Da, mi-e ore pronte de la paragobenic, Ucraina, da, șemnic. E sarit tavare. Am idu halchia maschedaus, apasers, ne-am gerarum, ce un kideu promet și eu zlept, Da, la pericrimă zalian gargă. Asta e un milion de cartoli. Cu ce am văzut sa am de mi-am gândit că e vorba de milioane de cartofi. Și el e ojahi, n-a chiar milioane ojahi, maram. Asta e aritmul bili, cu el am zis rom, da, cu milioane de cartofi, scoru ruseci. Tu magazinul nu-i dau, dar nu-i șul lupa. Asta e tot siroicos, ara e nicio nimic la chei. Mere? Abra agindat. Ți-i prezera, tu mi-i dau ebit. Da, ide, erti. Tu vin mes, armoezi una, ruset dan prenibis daniciuna, an uizo regimi, și uzeat gasnan. Soarei se vizi, irda perirei se vizi, Americii dan, uizo regimi ga isnas, ce veni mucala kebis, America și, soacoc nepsi, cine ci, da, sșim, idi mă duc. Consumând de cartofi, premier ministru Irakli Gharibashvili, Sajaro განცხადებები გააკეთა იმ მთავარ თემებზე, დღის მთავარ პოლიტიკურ თემებზე, მოსკოვის გადაწყვეტილებაზე, გაუქმდეს სავიზო რეჟიმი საქართველოს მოქალაქეებისთვის, ასევე აღდგეს პირდაპირი ავია მიმოსვლა 2019 წელს აკრძალული და როგორც Gharibashvili განაცხადა, გონივრული და პრაგმატული პოლიტიკა მიიყვანს ქვეყანას გაერთიანებამდე, ასევე პრემიერ მინისტრმა აღნიშნა, რომ სანქცირებული ავიაკომპანიებითა და თვითმფრინავებით Prenebi argan horcildeba premier ma comentari asevega eta cartuli otnebis polițabjos im gadat hotilebase romelic dres gahtat nobilis azogadoebistvis rats gulis hmops.
Europeli Socialisturi Partiis, დამკვირვებელიც ევროპის და ამ პარტიასთან დაკავშირებული სხვა გაერთიანებების დატოვებას ამის შესახებ საზოგადოებამ დღეს შეიტყო. Როგორც პრემიერი ამბობს, ეს პარტია ნელ-ნელა ტრანსფორმირდა და ქართული ოცნებისა და ევროპელი სოციალისტური პარტიის გზები გაიყო, იმიტომ რომ საქართველოს ჰქონდა ფაქტობრივად არ ქონია მხარდაჭერა ამ პარტიისგან იმ რეზოლუციების მიღების დროს, რომელიც შინაარსიც არ იყო მისაღები მართველი გუნდისთვის. Сторед